მე ბავშვობაში მახსოვს, როდესაც მე მატარებელი ვნახე, იმდენად ჩამჩა მეხსიერებაში, აი მისია სიდიადეს და გამიკვირდა, ნუ თამხელა რაღაცა ნარსებობდეს. Და ის განწყობა, რაც მე ბავშვობაში ჩამჩა, დღემდე კარგად მახსოვს. ეს მინდოდა არ გამქრალიყო, არ დაკარგულიყო და ამიტომ აი ნამუშევარზე დარჩენილიყო ჩემი პირველი ბავშვობის დროინდელი საბეჭდილება. საერთოდ რკინიგზა ერთობ ძალიან საინტერესო არის კაცობრიობისათვის, იმიტომ რომ მან ძალიან დიდი როლი შეასრულა ხალხთა ურთიერთობისათვის, კომუნიკაციისათვის და საერთოდ რკინიგზა გახდა ერთობ ესეთ საინტერესო თემა მხატვრებისათვის და პოეტებისათვისაც. ნიკო ფიროსმანი დარეგოს გამცლებელი იყო. ასევე ტერენტე გრანელი, გალაქტიონ დავიდე სხვათა შორის. ესე იგი რკინიგზის თანამშრომლები იყვნენ. სულიერი განწყობასაც კი იწეს მისი ხმა და მისი ბოლი, აი ვორთქმავლის ბოლი რო ამოდიოდა და ის დღის პერიოდში როდესაც აი მზე ჩადის და ამ დროს მატარებელი მოძრაობს და მისი ბოლი რაღაცა ლამაზად აისახება ამ ცის ფონზე. შემჩნეველი არჩევათ ხოლმე მხატვრებს, ნუ ალბათ მათ შორის მეც. თვითონ ამ თემის შემოთავაზება რკინიგზის დეპარტამენტიდან ჩემთვის ერთობ საინტერესო იყო. განწყობა დამეუფლა და მეხატა რკინიგზის თემაზე მე ჩემი ფერწერული ნამუშევარი. აი აბსტრაქცია, ცოტა მოდერნისტული კუთხით შესრულებული ნამუშევარი გამოვიდა ეს. აი ყველაზე უმთავრესი მომენტი მხატვრისათვის არის, რომ აი რაღაცა თემამ მხატვარში გამოიწვიოს ნახატის შექმნის პროცესი. თუ განწყობა არ დაიბადა მხატვრისაგან აი ამ თემაზე, ის ნახატი ნაკლებად საინტერესო გამოდის, ან საერთოდ უინტერესო გამოდის. როგორ ფერებსაც ხედავ ტილოზე, ეს ვარდისფერები, ლურჯები, თბილი ფერები, რაც საერთოდ დედამიწაზე და მსოფლიოში ფერები არსებობს, მე შევეცადე, რომ ეს ამ ფერებით წარმოესახა ეს თემა. ესე იგი, დღევანდელი მსოფლიო ბობოქარი ცხოვრება თავისი მრავალფეროვნებით, თავისი დატვირთვით, თავისი დადებითი და უარყოფითი მოვლენებით, ნუ იმიტომ რომ ზოგიერთ ქვეყანაში ვიცით, რომ ომია, ომებია, დაპირისპირება არის ხალხთა შორის, მაგრამ სიცოცხლე მაინც აგრძელდება და მატარებლები მაინც მოძრაობენ. მაინც გადაადგილდებიან ერთი ადგილი და მეორე ადგილზე და კარგმა ნახატმა მაყურებელი უნდა გააჩეროს. განწყობა იმ დაგვარი გადადის მნახველზე, აი როგორიც დანახარჯია მხატვრისაგან ტილოზე. თუ ძალიან ესეთი ემოციური დანახარჯია, ესეთი ძაფრი, მტკივნეული, განცდებით არის ნაძებნი ფერები და ღრმათნა ფიქრია მხატვრისაგან ტილოზე, ეს ემოცია არ იკარგება, რჩება ნახატზე და ასევე ეს ემოცია გადადის მეორე მაყურებელზე. ნახატი ხარდება მაშინ, როდესაც მხატვრისაგან, ესე იგი, ხატვის მუშაობის სურვილი ამოიწურება. სამუშაო განწყობა თუ არ არსებობს უკვე, ნიშნავს, რომ ნახატი დამთავრებულია.